Kidev ertkhel mogesalmobit, es aris kronika 5-atze, me Levon Kvatashidze var da gamushebashi nakhavt. 12 tseli augustos omidan kveqana omshi dagupul gmirebs ixsenebs. Როგორ აფასებენ შტატებში 2021 წლის აქტებში საქართველოსთან დაკავშირებით გაკეთებულ ჩანაწერებს, დეტალები რამდენიმე წუთში. 2008 წელს დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი დილიდან მიაგეს მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე. ქვეყნის პირველმა პირებმა, პრემიერმა, პრეზიდენტმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, თბილისის მერმა და კანონმდებლებმა ყვავილებით შეამკეს გმირთა მემორიალი. გაიხსენეს 12 წლის წინ განვითარებული საომარი მოქმედებები და კიდევ ერთხელ დაგმეს რუსული ოკუპაცია. Mati șefasebit საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით და მხოლოდ მშვიდობიანი პოლიტიკით გაგრძელდება დეოკუპაციის პროცესი, ვიდრე ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა არ აღდგება. საქართველოს ამ ომში ასობით მოქალაქე დაკარგა და ჯარისკაცი დაკარგა. დაკარგა ტერიტორიების ოკუპირებული გახდა საქართველოს ტერიტორიების 20%. De rat cum aunda, esaris dres საქართველოს ყველაზე დიდი გამოწვევა, ქართული სახელმწიფოებრიობის ყველაზე დიდი გამოწვევა, თითეული ჩვენგანის მოვალეობა და ვალია, გვახსოვდეს ყველა ეს ადამიანი, ყველა დაღუპული, და მემსახუროთ ამ ქვეყანას, მოუაროთ ამ ქვეყანას, იმისთვის რომ მივახციოთ საბოლოო მიზანს. Ქვეყნის დეოკუპაციას, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. Კეთს ვიხრით გმირების წინაშე, რომელთაც სიცოცხლე გასწირეს სამშობლოსთვის რუსეთის მხრიდან. Ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია არის საერთაშორისო სამართლის უხეში დარღვევა და მავთულხართების კედელი აუცილებლად დაიშლება, როგორც თავის დროზე ბერლინის კედელი დაიშალა. Მშვიდობიან, სტაბილურ, დემოკრატიულ განვითარებას, რომელსაც ხალხის მხარდაჭერის ჩვენი ხელისუფლება უზრუნველყოფს, ალტერნატივა არ აქვს. Მშვიდობიანი, თანმიმდევრული და პრინციპული პოლიტიკით ჩვენ აუცილებლად შევძლებთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, ვინაიდან სიმართლე არის ჩვენ მხარეს და საერთაშორისო თანამეგობრობის ძლიერი მხარდაჭერა აქვს საქართველოს. Ჩვენ ომმა ვერ დაგვამარცხა საბოლოოდ, ომის მიუხედავად ოკუპირებული ტერიტორიების მიუხედავად, ჩვენ ვართ ძლიერად დემოკრატიული, თავისუფალი, დამოუკიდებელი ქვეყანა. Ამის ნიშანი არის ის გამოხმაურება, რაც იყო დღეს და გუშინ წინ ყველა ჩვენი მემგობრებისგან, საერთაშორისო თანამეგობრობისგან. Ეს არის ჩვენი მთავარი გამარჯვება, რომ ჩვენ წინ მივდივართ და წარმატებით მივდივართ, ისე რომ არ ვეგუებით, არ ვუთმობთ რუსეთს. ოკუპაცია ეს არის ყველაზე დიდი ბოროტება და ჩვენ არასდროს არ შევეგუებით ამას. Რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, უნდა ვებრძოლოთ ოკუპაციას, უნდა ვებრძოლოთ განათლებით, გონიერებით, ეკონომიკური განვითარებით და წინსვლით. Ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს. Მიმინდა ჩვენი გმირი სამხედროების დაღუპული სამხედროების ოჯახებს მიუსამძიმრო და ქედი მოვიხარო მათი ხსოვნის წინაშე. Ჩვენ ყავს გმირი სამხედროები, რომელმაც თავი გაწერეს ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის. Რა თქმა უნდა, აგვისტოს ომი არის ჩვენი ყველას ტრაგედია, რომელმაც უზარმაზარი ნგრევა და დესტაბილიზაცია მოუტანა ჩვენს ქვეყანას. Ოკუპაცია დღეს გრძელდება და ოკუპაციის შედეგები არის უმძიმესი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მომავალი თაობისთვის. Მე კარგად მახსოვს უპასუხისმგებლო მოღალატე პოლიტიკოსების განცხადებები და მათი მოღალატეობრივი ქმედებები ომის დროს, მაშინ როცა ჩვენი გმირი სამხედროებიც ყველაზე სამაგარით გმირულად იბრძოდნენ, თავი გაწირეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენ ნახეთ როგორ გამორბოდნენ სამარცხვინოდ, როგორ მოიქცა ჩვენი მთავარსარდალი, რომელიც მიწაზე გართმული იხილა ჩვენმა ჯარმა და თელმა ქვეყანა. დღესაც 12 წლის შემდეგ ჩვენი მოსახლეობა, როგორც გამყოფი ხაზის გასწრივ, ასევე ოკუპირებულ რეგიონებში არის უმძიმეს, ხშირ შემთხვევაში გაუსაძლის ეკონომიკურ სოციალურ პირობებში. უხეშად ირღვევა მათი ფუნდამენტური ადამიანის უფლებები. Ჩვენ ვართ მოწოდებული, რომ დავასრულოთ ეს რეჟიმი იმ თვალსაზრისით, რომ ჰუმანიტარული და ადამიანის უფლების ჭრილში შევამსუბუქოთ ამ ადამიანების მდგომარეობა. ომი თავისთავად არის შეცდომა.
მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. ისტორია აუცილებლად განსჯის დამნაშავეებს. მინდა გამოვხატო ჩვენი დამოკიდებულება და პატივი მივაგოთ ყველა იმ ჯარისკაცს, ყველა იმ ოფიცერს და დიდება მათ სახელებს. Ის ვინც იბრძოდა და იცავდა თავის სიცოცხლის ფასად ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და ერთიანობას. Მუხად გვერდია სწორედ ის ადგილია, სადაც ყოველ წელს ომში დაღუპული მეომრების ოჯახები იკრიბებიან. აგვისტოს ომის დღეების გახსენება მათთვის ტრაგედიასთან ერთად საამაყოა, რადგან იციან, რომ შვილები და ოჯახის წევრები ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვა შეეძლებიან. Ძალიან საამაყოა მისი ასეთი თავდადება და დიდი საპასუხისმგებლო არის ჩემთვის და ნებისმიერი ადამიანისთვის. Რა თქმა უნდა, ძალიან მინდა, რომ ეს აღარ გაგრძელდეს, ჩვენი მიწები დაბრუნებულიყოს, რაც არის ოკუპირებული, რომ მათი ესეთი ამაგი დაფასებულიყოს. პატარა ვიყავ, როცა მამა გარდამეცვალა წლინახევრის და არ მახსოვს არაფერი, მაგრამ გამიგია, რომ არის ძალიან მაღალი და ძალიან ერთგული და სამშობლოს ერთგული და სამშობლოს მოყვარული პატრიოტი და გმირი არის ჩემთვაში. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მამა ჩემი გმირია. რა თქმა უნდა, მამა ჩემი სახელი უნდა ვასახელო და ვცდილობ, რომ ოჯახს ყველანაირად გვერდზე დაუდგე, რომ მამა ჩემი სახელი არ დაიკარგო საქართველოში და განვითარდეს. დღევანდელი დღე ძალიან რთულია ყველა ჩვენთა განისთვის, განსაკუთრებულად მძიმეა, მაგრამ თან საამაყო. ჩემი მეუღლე წავიდა 6-ში გამთენიისას, იბრძოდა ცხინვალში, არის დროსაც ჩავარდა ტყვედ და ტყვეობაში დახვრიტეს, რადგან საქართველოს დროშას არ შედგა ფეხით და არ შეურაცხა საქართველოს დროშა. ჩვენთვის მოუშუშებელი ტკივილი იყო. რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მეტად გვაკლია, თუმცა რა თქმა უნდა უფრო საამაყო არის და ამაყობთ. ამდენი წელი კიდევ რომ ახსოს ხალხს და ძალიან ბევრი წერილი მომდის და ძალიან ბევრი გულშემატკივრები ყავს ჩემს ოჯახს, ვითანაგრძნობენ და ჩემთვის ეს სამაგაცასია მომნოა. მართო ჩემი ძმაა, რომ ყველა ბიჭები მისდა იყო აფხაზეთიდან დაწყებული ცხოვრება, ყველა მერე ბიჭებია, რაზეა საუბარი. აგი რა ძმები არიან, ერთად იყვნენ და ერთად არიან ახლა კიდევ. მე მინდა აწი რომ ვიყო მშვიდობა, ბედნიერობა და სიხარული ყოფილიყო ჩვენ საქართველოში. და ეს უბედურობა არ ყოფილიყო სადი ჩვენ ქვეყანაში. შინაგან საქმეთა მინისტრმა სამსახურეობრივი მოვალეობის დროს დაღუპული პოლიციელების მემორიალი გვირგვინით შეამკო. მათ ხსოვნას პატივი მიაგეს სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელებმაც. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს 14 და სანაპირო დაცვის 5 თანამშრომელი დაიღუპა. ვახტანგ გომელაურის გადაწყვეტილებით გარდაცვლილი თანამშრომლების შვილებს და მათი ოჯახის წევრებს მატერიალური დახმარებები გაეწიათ. რუსეთ-საქართველოს ომის წლისთავზე პრეზიდენტი შიდა ქართლში ჩავიდა. სალომე ზურაბიშვილი გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ნიქოში იმყოფებოდა, რომელიც ოკუპირებული ცხინვალიდან 9 კილომეტრში მდებარეობს. პრეზიდენტი ამაღლების ტაძარში პანაშვიდს დაესწრო. ცნობისთვის 2008 წელს სწორედ ამ ტაძარს აფარებდა თავს ადგილობრივი მოსახლეობა. მაშინ საეპისკოპოსო სასახლე, კელიები და მონასტრის ნაწილი დაბომბვისას დაზიანდა. ომის გმირებს დილიდან იხსენებენ გორში. ზუსტად 12 წლის წინ ქალაქი რუსეთის საბრძოლო ავიაციის სამისნე გახდა. რუსული ჭურვების კვალი აქ შენობებს დღესაც ეტყობა. 2008 წელს ოკუპანტებმა არ დაინდეს მშვიდობიანი მოსახლეობა, დაბომბეს საცხოვრებელი სახლები და სწორედ გორში გამოიყენეს კასეტური ჭურვები. 12 წელი გავიდა 2008 წლის ომის შემდეგ, რაც რუსმა ოკუპანტებმა დაგვიბომბეს ჩვენი ქალაქი გორი და ასევე ჩვენი სოფლები. ჩვენ გვაქვს ესეთი 6 წერტილი ქალაქში, სადაც ყოველთვის გამოდივარ და აი იმ წერტილებს იმ ადგილებში პატივს მივაგეთ აი ამ დაღუპულ მოსახლეობას. ოკუპაცია ჩვენი ქვეყნის ეს არის მთავარი გამოწვევა და რა თქმა უნდა ტკივილი და ტრაგედია. მე მჯერა რომ მშვიდობიანი გზით დავიბრუნებ ტერიტორიებს და ვიცხოვრებ
ძლიერ და ერთიან სახელმწიფოში. ბომბე ნუ ჩამოვარდა, გავეკეცი და დაბლა ზვიადენო დაიყო პარაზმაც. მან მეთხრა საცა დედა ჩემი მუშაობდა რა, გაგიყვა. ის დაიყოა თავისი ცოლით და შვილით. ვთვის ფეხზე მეცოლით. Მე დავიჯერე. ზუსტად ამ ადგილას ვიყავი მე 2008 წლის 7 აგვისტოს, როცა პირველის ჩამოვარდა აი ხიდთან ახლოს. ძალიან ძიმე იყო თვითონ აქ, აი რომ წარმოიდგინოთ როგორ დარბოდა ხალხი, იმიტომ რომ გაურკვევლობდა და პანიკა იყო საშინელი. იმის მერე პრინციპში 12 წელი გავიდა უკვე და აი რიგით მოქალაქეები ყოველ წელს მოდივართ ამ ადგილას ამ მემორიალთან, სადაც პატივს მივაგებთ ამ ომში დაღუპულებს. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირაკლი კობახიძე რუსეთ-საქართველოს ომის წლისთავს სოციალურ ქსელში განცხადებით ეხმაურება. ქართული ოცნების დეპუტატი წერს, რომ საქართველოს ხელისუფლება რაციონალური და განვითარებაზე ორიენტირებული პოლიტიკით არ დაუშვებს ომის განახლების შესაძლებლობას, რომლის მიზანიც რუსეთისგან მომდინარე საფრთხეების შემცირებაა. Ჩვენ არაზრუს დაგვავიწყდება აგვისტოს ომი. Ამ ომს ასობით უდანაშაულო საქართველოს მოქალაქე შეეწირა. Ჩვენ სრულად დავკარგეთ კონტროლი საქართველოს ორ ისტორიულ რეგიონზე, აფხაზეთზე და სამხრეთ ოსეთზე. Და დღემდე საქართველოს ტერიტორიის 20%-ზე მეტი ოკუპირებულია. Ამ ომის შედეგებს დღემდე ვიმკით. Გრძელდება ბორდერიზაცია, უკანონო გატაცებები. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მძიმე გაუსაძლისი სოციალური მდგომარეობა. Ჩვენ არაზრუს დავივიწყებთ იმ გმირებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ფასად უთანასწორო ბრძოლაში აჩერებდნენ რუსულ სამხედრო მანქანას. Ჩვენ არ დაუშვებთ ომის განახლების შესაძლებლობას. Მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. Ჩვენ ვირჩევთ რაციონალურ განვითარებაზე ორიენტირებულ პოლიტიკას, რომლის მიზანია მინიმუმამდე შევამციროთ რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები. Ჩვენი მეგობრების საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით ჩვენ წარმატებით ვაგრძელებთ არაღიარების პოლიტიკას. ქართველი ხალხი აუცილებლად შეაფასებს ამ ძალისხმევას და თავის სახელს დაარქმევს ყველაფერს. ჩვენს აფხაზ და ოსძმებთან და დებთან ერთად აუცილებლად შევქმნით ერთიან განვითარებულ და ევროპულ სახელმწიფოს. საქართველო აუცილებლად იქნება ერთიანი. განსაკუთრებული სიფრთხილე გმართებს, რათა უპასუხისმგებლო და დანაშაულებრივმა ნაბიჯებმა ჩვენს ქვეყანას უსაფრთხოების კუთხით დამატებითი რისკები არ შეუქმნას. ამის შესახებ აღნიშნულია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს განცხადებაში, რომელიც პარტიამ 2008 წლის აგვისტოს ომის 12 წლისთავთან დაკავშირებით გაავრცელა. მაშინ ათქვამია, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერის პარალელურად ხელისუფლება მინიმუმამდე შეამცირა რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები. Ზომი საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და ტრაგიკული მოვლენაა. Ამ ომს ასობით ჩვენი უდანაშაულო თანამემამული სიცოცხლე შეეწირა. საქართველომ დაკარგა კონტროლი კიდევ უფრო მეტ ტერიტორიაზე და ჩვენი ქვეყნის 20% დღემდე ოკუპირებულია. ომის ტრაგედიის შედეგებს დღემდე ვიმკით, მათ შორის ბორდერიზაციის, უკანონო გატაცებებისა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ჰუმანიტარული ვითარების კუთხით. საქართველოს ხელისუფლება, ქართველი ხალხი და საერთაშორისო საზოგადოება არასდროს შეეგუება ოკუპაციას. ჩვენ ყველა შესაძლო გზით ცდილობთ არსებული ვითარების გამოსწორებას რაციონალური, მშვიდობაზე ორიენტირებული პოლიტიკით ხელისუფლებამ მინიმუმამდე შეამცირა რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები. წარმატებით ხორციელდება არაღიარების პოლიტიკა, ხოლო საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო თანამეგობრობა მტკიცედ უჭერს მხარს. საქართველო რთულ გეოპოლიტიკურ რეგიონში იმყოფება და ჩვენ განსაკუთრებული სიფრთხილე გუმართებს, რათა უპასუხისმგებლო და დანაშაულებრივმა ნაბიჯებმა ჩვენს ქვეყანას უსაფრთხოების კუთხით დამატებითი რისკები არ შეუქმნას. რაშიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს უდიდესი პასუხისმგებლობა ეკისრება. საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს და გააკეთებს, რათა დაღუპული გმირების ოჯახებზე და ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა მდგომარეობაზე იზრუნოს. კიცეთ გვწამს, რომ აუცილებლად შევძლებთ ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციას და ევროპულ ოჯახში ღირსეულ ადგილს ერთიანი საქართველო დაიმკვიდრებს. ამერიკის ეროვნული თავდაცვის ავტორიზაციისა და საგარეო ოპერაციების დაფინანსების 2021 წლის აქტებში საქართველოსთან დაკავშირებით გაკეთებულ ჩანაწერებსა და დათქმებს ვაშინგტონის ანალიტიკურ წრეებსა და საქართველოს დიპლომატიურ მისიაში ეხმაურებია. ქრონიკის ვაშინგტონის ბიუროსთან საუბრისას პენტაგონის ყოფილი მაღალჩინოსანი და ამჟამად ატლანტიკური საბჭოს უფროსი მკვლევარი აცხადებს, რომ საკანონმდებლო პროექტები გაგებული უნდა იყოს როგორც კონგრესის მხრიდან საქართველოს მრავალწლიანი მხარდაჭერის გაგრძელება. მაკოვსკისი განმარტავს, რომ საქართველოს შეშფოთების საფუძველი არ აქვს. ამავე თემაზე ქრონიკასთან განცხადება გააკეთა შტატებში საქართველოს ელჩმა. დავით ბაქრაძის შეფასებით, არც ერთი საკანონმდებლო აქტი საბოლოო ფორმით ამერიკის კონგრესს არ მიუღია. დიპლომატი განმარტავს, რომ ჯერ არ დამტკიცებულ დოკუმენტზე გაკეთებული განცხადებები სპეკულაციურია, რადგან არსად არ არის საუბარი სანქციებზე.
Uamravis cu acuicana aromul tămîmertat zahmareba mîmulia democrației izgazliere bizgargo al standardeptan ambitom aruf picrobrom cartolabș potvis sapuzuali act certe bolistate bizmchridan mati zahmare bizmaștaptan dacavșirebit congresul advgulis cu congreses mchridan zahmare bas celebiesa cartolul zada certe bolistate pșori zarcebub zlieri urtiertobebi logurt cu anxenet strategiului partnieroba es partnieroba cu laugrizeldeba miuhedavat sa cartolosi mîmdinare reforme bizistra pesada sigrmestan dacavșirebit arcebuli cargo ulișeș potebi Bisada, frustrații sa. Rogurt nebismir s-a cuvântat în Europa și s-a cartolos conda didi sizinele bigada salahi, euroatlanticuri integrații zgzaze tum țama vedros, s-a cartolom sa o țară progresia ciuna. Amidom goniarom s-a hamt pe departamentul smir țar modgenili angari și congresis mimert, tu chi aseti sa ci robe sertu dadga, i knebe și sa niște uida prțkinul angari și s-a cartolos și saheb. Tatkum unde s-a cartolos politicuri sisteme zelenga hlecilia, martul partia sa da opoziția șoris. Asebi ar sebeb zgargo ulișeș potebebi batoni Ivani Șulis mimert, amidom Picrobrom, cartolebi pxizladuna darchnen, im realobis mimert romelits, mimdinare sakanomdeblo aktebshi asakhuli, tumtsa getqitrom, sheertebul shtatebs uomravi partneri kveqana hqavs msoplioshi, romelta mimert arsebobs problematuri sakitkhebi da sheshpotebebi, tumtsa chven mains vrchebit strategiul partnerebat. Dges kongreshi ganikhileba ori dokumenti, romeltan dakavshirebitats aris sakartvelos mimert gamokhatuli zalyan zlieri mtkitse da mkapio mkhardajera. Samțo Harot, Zalian Bevrit, Uil Martali Airia, Zalian Bevri, arăstori informații, arăstori șeputuit mieți odată, zugadoeba, samitom Zalian Nișnulonia, Ganumar tot razeu sau pro. Samțo Harot, arăstori informații, vițel deba, rotit cu zragat anonim, ikna mirebuli, ragat asutkat, vadebi, atfula ikna dat rebuli, da se șemde. Ეს არ შეესაბამება სიმართლეს. დღესდღეობით ეს ორი დოკუმენტი არის განხილვის სტადიაში ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში. მათ აქვთ ძალიან დიდი ასე ვთქვათ ეტაპები კიდევ გასავლელი და სავარაუდოდ ორივე დოკუმენტი შემოდგომაზე, შუა შემოდგომაზე, გვიან შემოდგომაზე, მაგრამ არა უფრო ადრე იქნება მიღებული. NATO-ში საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით ამერიკელი კონგრესმენის ადამ კინზინგერის გზავნილს პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე აფასებენ. Მათი განმარტებით ეს მხარდაჭერა შედეგია იმ თანამშრომლობის, რომელიც ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში არსებობს. საქართველოსთვის დრო დადგა გახდეს ნატოს სრულუფლებიანი წევრი. ეს სიტყვები ადამ კინზინგერს ეკუთვნის. საქართველოს მეგობრობის ჯგუფის თავმჯდომარე მაგუსტო სომზე საუბრისას პირდაპირ განაცხადა, რომ ოკუპირებული ტერიტორიები საქართველოსთვის არ უნდა იყოს ნატოში გაწევრიანების დამაბრკოლებელი ფაქტორი. Საქართველოსთვის დადგა დრო, რომ გახდეს ნატოს სრულუფლებიანი წევრი. Ის რომ საქართველო ოკუპირებულია, ეს არ უნდა იყოს იმის მიზეზი, რომ ქვეყანა არ გახდეს ნატოს წევრი. Ჩვენ ვიცით, რომ საქართველო ყველაზე ძლიერ პარტნიორებს შორის არის ავღანეთში ოპერაციის დროს. Როდესაც ერთ სულ მოსახლეზე ჩართულობას ვგულისხმობ, საქართველო გახლავთ მეორე ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ავღანეთში ჩართულობის თვალსაზრისით. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პარტნიორობა მომავლისთვის. ამერიკის კონგრესი, სენატი და პრეზიდენტი ყველა მხარს უჭერთ საქართველოს და ვაგრძელებთ ამის კეთებას. Ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას შორის ურთიერთობას არაფერი არ ემუქრება პირიქით. Ეს ურთიერთობა ბოლო წლების განმავლობაში გახდა ისეთი, რომელიც არ ყოფილა არასოდეს. Სწორედ ამის შედეგია მსგავსი განცხადებები. Დღეს საქართველო სრულად არის მზად წევრობისთვის და ამას ჩვენი პარტნიორები ხედავენ, აფასებენ. Რა თქმა უნდა, ეს არის პროცესი, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ მიზანს მივახცეთ და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია და საქართველოს მშვიდობიანი განვითარება არის აუცილებელი პირობა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის. Ჩვენ გვაქვს ხელშესახები პროგრესი ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანების თვალსაზრისით და რასაკვირველია საქართველო თავის უსაფრთხოებას მომავალში ისევე როგორც ეკონომიკურ კეთილდღეობას და სტაბილურობას ხედავს ევროკავშირში და ნატოში. Ჩვენ მადლიერი ვართ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ხარდაჭერის და რასაკვირველია ამერიკის შეერთებული შტატები არის ერთ-ერთი პირველი და ყველაზე ძლიერი საქართველოს ხარდაჭერაში, როდესაც საქმე ეხება გაწევრიანებას ნატოში. აგვისტოს ხუთდღიანი ომი გაიხსენეს უკრაინაში. კიევში შოთა რუსთაველის სახელობის სკვერში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით ომის სამსახველი ფოტომასალა გამოიფინა. Შეკრებილებმა ყვავილებითა და სანთლებით პატივი მიაგეს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპული ადამიანების ხსოვნას. ღონისძიებას საელჩოს წარმომადგენლები და ქართველი ემიგრანტები დაესწრნენ. Ორი ათას რვა წლის აგვისტოს ომის დღეები ძალზედ მძიმე დღეებია საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის,
როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის პარგლებს გარეთ. Საქართველოს საელჩოს ორგანიზებით ქალაქ კიევში, რუსთაველის ქუჩაზე, რუსთაველის სკვერში, საქართველოს დიასპორის წარმომადგენლებთან ერთად პატივი მივაგეთ და ქედი მოვიხარეთ თითოეული იმ ადამიანის მიმართ, ვინც თავი გაწერა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებას. დღესაც ამ თემაზე ვსაუბრობ და ვისაუბრებთ ყოველთვის. Სანამ ტერიტორია აფხაზეთი და სამაჩაბლო არ დაბრუნდება საქართველოს გაერთიანებულ ტერიტორიაზე. ჩვენს ამ პრობლემს ერთნაირი სისტემა აქვს, როგორც საქართველოს და ისე უკრაინას შორის. ცხონა იყოს იმ ჩვენი ვაჟკაცი ხალხის ის მეომრების, რომელიც იქ სული დატოვეს. Სიმბოლურად 8 აგვისტოს თბილისში სამგორის რაიონში გზირიშვილების სახელობის ქუჩა გაიხსნა. მამაშვილი ვახტანგ და ბადრი გზირიშვილები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვას შეეწირნენ. Პოლიციებას გმირების ოჯახის წევრებთან ერთად თავდაცვის მინისტრი, საკრებულოს თავმჯდომარე და ისანში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოზარ სუბარი დაესწრნენ. ვახტანგ გზირიშვილი შეეწირა აგვისტოს ომის შედეგად დაიღუპა იმ მომენტში, როცა მას დაჭრილი მეომრები გამოყავდა სამშვიდობოზე. ეს არის ოჯახი, რომელმაც დაკარგა ორი წევრი, გმირულად დაეცნენ ჩვენი ქვეყნის მთლიანობის და ჩვენი ქვეყნის დასაცავად. დღეს გავხსენით ვახტანგ და ბადრი გზირიშვილების სახელობის ქუჩა. ვახტანგ გზირიშვილი გახლავთ აგვისტოს ომის გმირი, ხოლო მისი მამა ბადრი გზირიშვილი აფხაზეთის ომის გმირი. ქართული სახელმწიფო იდგა, დგას და იდგება ჩვენი ჯარის სიძლიერესა და გმირობაზე. ბადრი და ვახტანგ გზირიშვილების ამბავი არის საოცარი ფურცელი ჩვენი ისტორიის, როდესაც მამამ აფხაზეთში ტამიშთან 93 წელს გაწირა თავის სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის, თავისუფლებისათვის, თავისი თანამოქალაქეების დაცვისთვის, თანამებრძოლებისთვის და 15 წლის შემდეგ სამაჩაბლოში ცხინვალთან იგივე გაემეორა მისმა შვილმა ვახტანგ გზირიშვილმა. ეს მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც დღეს დაიბადა, ვინც ხვალ დაიბადება და ვინც შემდეგ დაიბადება მათთვის, რომ მათ იცოდნენ, რომ ვისი სისხლით მოპოვებულ ქვეყანაში გააგრძელებენ ცხოვრებას. მათმა უნდა იცოდნენ ჩვენი გმირების, ის აფხაზეთის ომის იქნება, 2008 წლის იქნება, თუ საერთო ჩვენი წარსული გმირების სახელები და გვარები. აგვისტოს ომის გმირი გიორგი ანწუხელიძე დღეს მის მშობლიურ სოფელში გაიხსენეს. ქვემო ალვანში ახმეტა თელავი ყვარელი ლაგოდეხის გაერთიანებული ოლქის ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ქადაგიშვილი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მივიდა. მათ მემორიალი ყვავილებით შეამკეს. საქართველოს შეიარაღებული ძალების უმცროსი სერჟანტი გიორგი ანწუხელიძე 12 წლის წინ 9 აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომში ერთ-ერთი შეტაკების შემდეგ მოწინააღმდეგის ტყვედ ჩაუვარდა. ის წამებით მოკლეს. გარდაცვალების შემდეგ გიორგი ანწუხელიძე საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიანიჭეს. პატივს მივაგებთ ამ ომში დაღუპილ გმირებს და რა თქმა უნდა ყოველდღიურად ვზრუნავთ იმ ადამიანებზე, ვინც დაზარალებული დარჩა ამ ომიდან და დევნილობაში არიან ამჟამად. ამავდროულად საქართველო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ამ ოკუპაციის შედეგს შეეწინააღმდეგოს და წარმატებით გაართვას თავი არაღიარების პოლიტიკას, მინიმუმამდე დაიყვანოს ყველა ის რისკი, რომელიც შეიძლება ოკუპანტის სახელმწიფოს მხრიდან მოდიოდეს საქართველოს წინაშე. ესე იგი საქართველოს გიორგი ანწუხელიძის სახით ყავს ნამდვილად საამაყო გმირი და საქართველოს შორის ახმეტელები ამაყები ვართ მისი საგმირო საქმეებით. ჩვენ ახმეტის მუნიციპალიტეტის მერია, ჩვენი თანამშრომლებთან ერთად ყოველ წელს მოვდივართ მის მემორიალზე და ყოველთვის გვინდა, რომ მივაგოთ მის სახელს პატივი.
Cartoli Oțnevis majoritari deputatobis candidatma Alexandre Moțareliam Țalenji Hasa de Abașa și Orietas Ruațel Sagusto Somși Dagubul Taxona Spatevi Mijako. Abașa Martueli Țalenji Hada Chorotus majoritarobis candidatma Gmiri Jariskace Bisaplaubi Quirguini Ciembo. Samegrelos regioni din Augustos Molenev Sul Oțteturameti Adamieni Sițos Hlem Scorpula Maciorisarian Samokala Kupirevi. Ხელისუფლება მიყვება პრაგმატულ პოლიტიკას, რომელიც ჩვენს ქვეყანას აუცილებლად მოუტანს შედეგებს იმ მხრივ, რომ პირველ რიგში უნდა გაძლიერდეს ჩვენი ეკონომიკა და არასოდეს ჩვენ არ შევეგუებით არც ოკუპაციას, არც ანექსიას. Ruseț Sakartvelos omis listavtan dakavshirebit Kartuli Otsnebis majoritari deputatobis kandidati Shalva Kereselidze Tserovanshi devnilta dasakhlebashi imqopeboda. Man 2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული ახალგორის მკვიდრის ლევან მიდელაშვილის მემორიალური დაფა გვირგვინით ჩიანგო. Შეგახსენებთ, ლევან მიდელაშვილი 8 აგვისტოს ფრონტის წინა ხაზზე ორმხრივი შეტაკებების დროს დაიღუპა. Ის მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზეა დაკრძალული. Მცხეთა-მთიანეთის რეგიონიდან აგვისტოს ომში სულ 6 ჯარისკაცი დაიღუპა. Ეს ომი იყო უახლოეს საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული პერიოდის, რომელიც ომში დაიღუპა ძალიან ბევრი ახალგაზრდა, მშვიდობიანი ჩვენი თანამოქალაქეები. Და საქართველომ კიდევ დამატებით ტერიტორიებზე დაკარგა კონტროლის შესაძლებლობა. Ქართველი ხალხი და საქართველოს მთავრობა ვერასდროს ვერ შეეგუება ოკუპაციას და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, მათ დახმარებით, აქტიური ჩართულებით, რომ მშვიდობიანად შევძლოთ აღნიშნული პრობლემის მოგვარება. Ruset Sakartvelos omshi daghupuli gmirebi dghes Guriashits gaixsenes da mat khsonas patevi miages. Augustos omis tslistavtan dakavshirebit Guris mkharisa da adgilobrivi khelisuflebis sarmomadgenlebma Sakartvelos territoriuli mtlianobistvis daghupul mebrzolta memoriali da mati saplavebi gvirgvinit chiamges. Guris regionshi 2008 tslis augustos moulenebs 9 adamiani emsqvebla. Dideba gmirebs, ეს არის ის ხალხი, რომელმაც ჩვენი ქვეყნის მთლიანობისათვის თავი გასწირეს და თავარ გამოწვევად ისევ და ისევ რჩება საქართველოს მთლიანობა და იმედი მაქვს იმისა, რომ უახლოეს მომავალში ჩვენი ქვეყანა გაერთიანდება, გაძლიერდება და ერთიან საქართველოში ვიცხოვროთ ყველა ერთად. დღევანდელი დღე ჩემი და ჩემფერი შვილი და გარგულების ოჯახებისთვის ძალიან და მთლიანად მთელ საქართველოსთვის ტრაგიკული დღეა და ტკივილიანი და მოუშუშებელი ტკივილი აქვს მთელ საქართველოს. მამაჩი, მე არ ეგმირი. Მე არ დამნახე, მაგრამ სურათებზე ვიცი ყველაფერი. მიყვებენ ამბებს. Მიყვებენ ისტორიას, რანაირი იყო. Ასეთი მამა მყავდა და ბევრ რამს საკეთებდა. Შკვიანი იყო, კეთილი იყო. Მე ძალიან მოყვანებ უფრო მამაჩი მიგმირია. Ruset Sakartvelos omidan 12 წლის შემდეგ უცვლელია საერთაშორისო მხარდაჭერა. Ამერიკის წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტი Ruset Sakartvelos ომის წლისთავთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. Კომიტეტის თავმჯდომარე ელიოტ ენგელისა და კონგრესმენ მაიკლ მაკაულის სახელით გამოქვეყნებულ გზავნილში აღნიშნულია, რომ რუსეთის ქმედებები მიუღებელი იყო როგორც 12 წლის წინ, ასევე ახლა. Რუსეთის უგუნური შეჭრიდან 12 წლის შემდეგ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ოკუპაცია და საქართველოს შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევა გრძელდება. Ქართველმა ხალხმა მსხვერპლი გაიღო უფრო დემოკრატიული ქვეყნის ასაშენებლად და საქართველომ დაამტკიცა, რომ შეერთებული შტატებისა და ნატოს მნიშვნელოვანი პარტნიორია, განსაკუთრებით ავღანეთში. Ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საქართველოს, უკრაინისა და ყველა პარტნიორის სუვერენიტეტის სრული მხარდაჭერა, ვინც პუტინის მტრული ქმედებების გამო იტანჯება. Augustos omis მე-12 წლისთავს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მხარდაჭერას უცხადებს ბრიტანეთის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი კლერ ობლესიც. Ციტატა: რუსეთ საქართველოს 2008 წლის კონფლიქტის წლისთავზე ვიხსენებთ ყველა გარდაცვლისა და გადაუჭრელი მტრობის გავლენის ქვეშ დღემდე მცხოვრებ ადამიანებს. Გაერთიანებული სამეფოს მხრიდან საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა ისეთივე ძლიერია, როგორც აქამდე ყოფილა, წერს ობლესი Twitter-ის გვერდზე.
Augustos Omis Celistau Sehmaureba, Shotlandi, Serunuli Barti, Ispre Speakeri, Gans Hadebast, Ward McDonald, Matuiter, Izguerze Gamuakorna. Tormetit listin, Ruseti, Samhedro Zaleb, Masakartolos Regionebis, Abhazeti Sada, Samhedro Setis Ocupatia Moartinis, Adamienta Uplebebis, Darueva, Halhistau, Isupali Gada, Adgilebis, Shezguda, Democrate Uli Sahamtipos, Mimarta Agresia, Grzeldeba, Solidaroba Suds Hadeb, Cartwell Halhsers, McDonald's. Ruseti Sakartvelos teritoriebis okupaciis gamo akritikebs Didi Britanetisa da Chrdiloet Irlandiis gaertianebuli samepos parlamentis Temta Palatis sagare urtiertobata komitetis tamjdomarits. Citirep 12 წლის წინ სწორედ ამ დღეს რუსეთი საქართველოსში შეიჭრა და მისი ტერიტორიის ოკუპაცია მოახდინა. Ასე შეიქმნა რუსეთის მფარველობის ქვეშ მყოფი ორი რესპუბლიკა კრემლის კოლონიალისტური კონტროლის წინახაზე. Ოკუპაცია გრძელდება, წერს Tom Tugendhat Twitter-ის გვერდზე. Eutom Harsucher Sakartvelos teritorium mtlianobas da gmobs okupatsias omidan 12 tslis tavze eutos saparlamento asambleis usaptqobis komitetis liderebma rusuli agresiis shedegebis shiaphases. Magali donis zarmomadgenlebma dagmes Sakartvelos okupirebul teritoriebze usaptqobis, adamianis uplebebisa da humanitaruli kutkhit arsebuli mzime mdgomareoba da kidev ertkhel daadastures saertashorisso dagierebul sazgvrebshi Sakartvelos teritoriuli mtlianobisa da suverenitetisadmi sruli mkhardajera. Აუცილებელია დასრულდეს რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპაცია და მშვიდობიანად აღდგეს პატივისცემა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. Კიდევ ერთხელ უსვამთ ხაზს ომითა და საოკუპაციო ხაზით დაყოფილ საზოგადოებებს შორის შერიგებისა და ნდობის აღდგენის მნიშვნელობას. Ჩვენ მხარს უჭერთ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას, როგორც კრიტიკულ საშუალებას ინფორმაციის გაცვლისა და იმ ინციდენტებზე რეაგირებისთვის, რომლებიც გავლენას ახდენს საზოგადოებებზე. Ვიმედოვნებთ, რომ ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებები რაც შეიძლება სწრაფად განახლდება იმისათვის, რომ გაგრძელდეს კონსტრუქციული და შედეგზე ორიენტირებული დისკუსიები რეალური შედეგების მისაღწევად. Ქრონიკაში რეკლამის დრო ბრუნდებით რამდენიმე წუთში. Რეკლამის შემდეგ ქრონიკა პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. Როგორ იცავენ ტურიზმის სექტორში დასაქმებულები პანდემიის პირობებში შემუშავებულ რეგულაციებს და რამდენად დაცულია უსაფრთხოება სასტუმროებში. Ამ თემაზე ბათუმში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსი, ბიზნეს ომბუდსმენი და აჭარის მთავრობის წევრები ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს შეხვდნენ. დისკუსია რეგულაციების აღსრულების ხელშეწყობასა და ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად. Dinamica are să cumva dăde bine, companie bista, să spunem, bista absolutul meu rol să vă mă cuita acum opila, mă tone bine, ce mă iubeți dăde bine, tascul nou, imi spus strom șezlon, operireba, tum ce au acum dăde pe ce business tanirtat, ეს ხვდებით არ მხოლოდ განთავსების სექტორს, არამედ სხვადასხვა სექტორული მიმართულებით წარმოდგენილია ბიზნესი და იმ რეკომენდაციებს, იმ პროტოკოლებს, რომელიც შევიმუშავეთ. Ვაცნობთ და კიდევ ერთხელ ვჩელობთ იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს. Ჩვენი ამოცანა არის დავინახოთ და გავიგოთ, ესე იგი COVID-19-ის პრევენციის ღონისძიებებიდან გამომდინარე, როგორ მიმდინარეობს თვითონ აი ამ პროტოკოლების აღსრულება და ამ პროცესში რაიმე პრობლემები და გამოწვევები ექმნება თუ არა ბიზნესს. Ასევე ჩვენი მიზანი არის, რომ მოვისმინოთ ბიზნესის სხვა გამოწვევები და სხვა ტკივილები, რომლებიც მათ გააჩნიათ და შემდგომ ცალსახად ვიზრუნოთ ამ გამოწვევების და პრობლემების გადაჭრაზე. Sami inficirebuli da ori განკურნებული პაციენტი ასეთია 8 აგვისტოს COVID statistica. Dღეს გამოვლენილი შემთხვევებიდან ყველა იმპორტირებულია, მათგან ორი სატვირთო ავტომობილის მსხოლია. Ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში COVID-19-ის 1216 დადასტურებული შემთხვევაა, მათგან 986 გამოჯანმრთელდა. Ამ მონაცემებით დღევანდელ დღეს COVID ცენტრებში მკურნალობს 241 COVID დადასტურებული პაციენტი. Გამოჯამთელებულების პროცენტული რაოდენობა გახლავთ 82. Ეხლა ეს სამივე დადასტურებული ახალი შემთხვევა გახლავთ იმპორტირებული, ანუ შემოტანილი შემთხვევები და აქედან ორი სატვირთო ავტომანქანის მძღოლი გახლავთ. Ჩვენ ცენტრში უცვლელი მდგომარეობა გუშინ იყო 31 დადასტურებული პაციენტი, ახალი არ შემოსულა. Არც გამოჯამთელებულობა, რჩება 31 დადასტურებული შემთხვევა. Მათი მდგომარეობა ფასდება საშუალო და საშუალოზე მსუბუქად.
Samharauli se expertizi serunul biuro și Tamar Bachaliashvili mobilul telefon se expertize ceaudarta. Gardațulilis mama Jumber Bachaliashvili argamorit hausrum telefonii dan gargouli informațiați așlili gosta imedonepsrum generalului procurorii Irakli Shotadze Tamar Bachaliashvili sakmes pirat control zia iuansa ojaxta ehmareba. Când au citit Zanu cum a copil, da, imito movit hot, relatul da, ilu, cum se sada, s-a vedet zieba. Gaiza, da, un doblobac, un doblobac, iba to. Gaiza, da. Aș fi miroit, cu informația mea, și picrop, da, vara, un dobs, și se. Batom șotazem, imedi mocța, gultan mi itana, la perze, vasovi vaucța, da, sitro mocța, ira da, tuto, ga controlev, sam zieba. Uarcopiti rizhobi a secuia films romlis chenebat sa ocupatio khastan sopel mere chigai marta. Khonisieba proiect zapkhulis kinoskolis farglebshi shedga. Chenebas rejisori Uta Beraia filmis ert-erti mtavari roli shemsrulobeltan Tedo Bekaurtan ertad daestro. Uarcopiti rizhobi eronuli kinocentris mkhardajeri chekmnili filmia da arasrulzlovan vashta koloniashi ganvitarebuli moulenebis shesakheb mogutkhobs. Proiect zapkhulis კინოსკოლის მიზანია საქართველოს რეგიონებში კულტურულ საგანმანათლებლო ცხოვრების გაცოცხლება და ადგილობრივი კულტურული სექტორის გაძლიერება. Ჩვენ უკვე მეორე ზაფხულია, ზაფხულის კინოსკოლის ფარგლებში ვახორციელებთ კინოჩვენებებს. Შარშანდელი კინოსკოლის ფარგლებში პატარა მოკლემეტრაჟიანი ფილმიც გადაიღეს მონაწილეებმა. წელს უკვე მეექვსე ჩვენება იმართება. დიდი ინტერესი გამოიწვია ამიტომაც დღევანდელმა ფილმმა. Da, oricum si amovnebit modian, modian uprosebit, baușebit. Ese are soplistui, si kite veștești, ese odkvat, harden tab ceri program. Pandemie izdros, rodesat se amteni baușui o chaket ili da arkonda urtiert, badres doma kark, haris, hiam tip, tam zalien sa si amovne. Eu aș fi nebdi schopil meps, ca clasicul film meps, baușebs, da, se șem negda. Cu ce mi filmi aș fi nebdi? Igive asakis baușebs, igive formaci. Era ძალიან საინტერესოა ჩემთვის და მიხარია რომ ეს დღე შედგა. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა მთავარი გამოშვებით უკვე 20 საათზე დაბრუნდება მანამდე კი დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ რა თქმა უნდა იმედი ნიუსჩიზე.